გალტენტაგარტი ძალიან საინტერესო ანგარიში უნდა მიმოვიხილოთ. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ინფორმაციით Airbnb-ზე რეგისტრირებული აპარტამენტების მეპატრონეთა რაოდენობა 22,000 აღწევს. ბოლო დროს ტურიზმის სექტორის ზრდასთან ერთად კარგად ფეხმოკიდებული და როგორც გალტენტაგარტმა დაითვალა, Airbnb-ზე ბინის გაქირავებიდან თბილისმა 2018 წლის განმავლობაში 23 მილიონი დოლარის შემოსავალი მიიღო. მაჩვენებელი 2017 წელთან შედარებით 90.7%-ით არის გაზრდილი. 2016 თუ შევადარებთ 5.75 მიასეთჯერ მეტია. ანგარიშის დეტალებს კიდევ უფრო დეტალურად სტუმარი გაგვაცნობს კახა სამყურაშვილი გალტენტაგარტის უფროსი ანალიტიკოსი შემოგვიერთდა სტუდიაში. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ანგარიში ცალსახად საინტერესოა იმ ფონზე, რომ ეს ინდუსტრია იზრდება და იზრდება მათ შორის Airbnb-ზე ბინის გამქრევებელთა რაოდენობა. ერთგვარად მომხმარებელმა, უფრო სწორად ამ ბიზნესში ჩართულმა ადამიანებმა ერთდროულად გადაწყვიტეს, რომ გამოეყენებინათ ეს შესაძლებლობა, მაგრამ რამდენად სწორად იყენებენ და რამდენად არის ათვისებული ის რეალურად პოტენციალი, რომელიც დღეს არსებობს საქართველოში ტურისტების მზარდი რაოდენობიდან გამომდინარე. მოდით ამით დავიწყოთ, როგორი არის ანგარიშის მიხედვით მონაცემები. პირველ რიგში მოგესალმებით თქვენ აუდიტორიას. მადლობა რომ დაინტერესდით ამ თემით და დრო დაუთმეთ. ესე იგი, პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ყველას გვყავს ვიღაც ნაცნობი, ვინც Airbnb-ზე ბინას აქირავებს, ანუ ხვდებით რამდენად აქტუალურია ეს თემა და გალტენტაგარტსაც დღეს არ დაუწყია, რომ ამ თემის ირგვლივ რაღაც ანალიტიკა გვეკეთებინა. დიდი ხანია ამ სექტორის მაჯისცემაზე გვიდევს ხელი და უყურებთ როგორ ვითარდება. დღეს უკვე იმ დონეს მიაღწია ბაზარმა, რომ ვიფიქრეთ, რომ განსაკუთრებულ ყურადღებას იმსახურებდა, როგორც უკვე აღინიშნა, 23 მილიონი დოლარი იყო ბაზრის ზომა 2018 წელს და ახლად 60 მილიონ ლარზე მეტი თითქმის გაორმაგდა და ვფიქრობთ, რომ უკვე განსაკუთრებული ყურადღება დაიმსახურა. ეხლა რა კითხვა რაც იყო, რომ რატო მოხდა, რომ ამდენმა ადამიანმა ერთდროულად გადაწყვიტა, რომ Airbnb-ზე ბინა განეთავსებინა. ზოგადად უძრავი ქონების მფლობელებს აქვს ორი არჩევანი. ერთი, თავისი ბინა გააქირავონ გრძელვადიანად 6 თვით, 1 წლით, 2 წლით სტაბილურად და მეორე, წავიდნენ Airbnb-ზე, დადონ ბინა და მოკლევადიანად აქირავან Airbnb-ის მეშვეობით. საქმე იმაშია, რომ მომგებიანობა რეალურად Airbnb-ზე არის უფრო მაღალი, ვიდრე გრძელვადიანი გაქირავების შემთხვევაში და ამან მოლოდინი და სტიმულები გააჩინა ბაზარზე, რომ ყველა შეძლებდა Airbnb-ის მეშვეობით უფრო მეტი, ასე რომ ვთქვათ, შემოსავალი მიეღო, ვიდრე ამას გააკეთებდა გრძელვადიანი გაქირავების შემთხვევაში. მიუხედავად იმისა, რომ უფრო მეტი რესურსი ჭირდება ადამიანური, მათ შორის ამ ყველაფრის მენეჯმენტს. ცხადია და ამის შემდეგ მივიღეთ დღეს თბილისში მდგომარეობა, როცა მიწოდება გაიზარდა ძალიან შთამბეჭდავად. ანუ მაგალითისთვის, თუ 2016 წელს საშუალო თვეში ბაზარზე იყო 4,000 ბინა Airbnb-ზე, 17 წელს ეს რიცხვი იყო უკვე 6,000 და 2018 წელს გადააჭარბა 10,000. ანუ საშუალო თვეში Airbnb-ზე იდებოდა 10,000 ბინა 2018 წელს. ეხლა ჩვენ დავინტერესდით ამ კუთხით რა დინამიკა იყო ევროპულ ქალაქებში. ავიღეთ მაგალითად ცენტრალური ევროპის ქალაქები, პრაღა, ბუდაპეშტი, ვარშავა რო განმარტოთ და ესეთი საინტერესო სურათი ვნახეთ. ანუ პრაღაში, ბუდაპეშტში და ვარშავაში არის ბევრად ნაკლები ბინა Airbnb-ზე ვიდრე თბილისში. რაც უკვე გაკვირვებას იწვევს, იმიტომ რომ რეალურად კი თბილისში ძალიან მაგრად ვითარდება ტურიზმი, ტურისტების რაოდენობა ძალიან მასშტაბურად სწრაფად იზრდება, მაგრამ რეალურად ჯერ უკან ვართ პრაღაზეც, ბუდაპეშტზეც და ვარშავაზეც და იქ რეალურად მოთხოვნა ბევრად მეტია ტურისტების მხრიდან. კვლევაში იყო რომ 72.8 იყო, ხო, მე მგონი ზრდა და ამ ზრდიდან 64% ჯერ ჯავშანის არ ქონია ბინები. კი, ზუსტად. ანუ ეს ჭარბი მიწოდება უკვე, ანუ კი, მაგას ზუსტად მაგ მიმართულებით მივდივდი, ანუ ჯერ ერთი ჩანს რომ სხვა ქალაქებთან თუ შევადარებთ, ჩანს რომ ნამდვილად გვაქვს ეს ჭარბი მიწოდება, იმიტომ რომ ბევრად მეტი საკუთრება განთავსებული Airbnb-ზე ვიდრე პრაღაში და მეორე მაგ მიმართულებით, მე ხო თქვი რომ დაახლოებით 10,000 ბინა იდება ყოველთვიურად, ამ 10,000 ბინიდან 6,000 საერთოდ არის ჯავშნება თვის განმავლობაში. დარჩენილ 4,000-ზე მოდის მთლიანი დატვირთვა. ბაზარზე ცალსახად გვაქვს ჭარბი მიწოდების საკითხი, ეს რაც ვაღვნიშნე რომ მომგებიანობა უფრო მეტი იყო Airbnb-ზე ვიდრე გრძელვადიანი გაქირავების ბიზნესში, ისეთი სტიმული აღმოჩნდა, რომ ყველამ ძალიან სწრაფად გადაწყვიტა Airbnb-ზე შესვლა. რეალურად თვითონ მოთხოვნა ტურისტების მხრიდან არის ძალიან მაღალი. ბაზარი თითქმის გაორმაგდა, ბაზარზე მოთხოვნა გაორმაგდა, 97%-იანი ზრდა იყო, მაგრამ მიწოდება მაინც იმდენად მაღალია, რომ ჯერჯერობით ეს ყველაფერი დატვირთულობაში მთლად კარგად არ აისახება. ჯერჯერობით მაინც ზედმეტია მიწოდება. ამ კვლევის ფარგლებში თუ ქონდა შესაძლებლობა გამოგეკვლიათ, რამდენად არის სწორად მიწოდებული, იმიტომ რომ ერთგვარი გაიდლაინი არსებობს, ხო, მათ შორის Airbnb-ზე ბინების შეთავაზების, Airbnb-საც თავისი კრიტერიუმები აქვს, რის მიხედვითაც ფასებს ადგენს, რის მიხედვითაც შეთავაზებებს აკეთებს.
აი ამ ნაწილში ათვისება როგორი არის? კი, სხვათა შორის ანუ ეგ ძალიან საინტერესო ტენდენცია. ანუ Airbnb-ის ბიზნეს მოდელი, ანუ ესავე ეძახით ჩვენ, ანუ ბინების ყიდვა, ან ქირაობა რო შემდეგ თვითონ გააქირავ, ანუ არის ძალიან წარმატებული ბიზნეს მოდელი. ერთგვარი პროფესიონალური მენეჯმენტი, ანუ პროფესიონალ მასპინძლებს ვეძახით ისეთ ადამიანებს, რომლებიც ერთზე მეტ ბინას აქირავენ, ორ ან მეტ ბინას აქირავენ, ან სააგენტოები, ან უბრალოდ მსხვილი მფლობელები და ასე შემდეგ. ანუ ევროპულ ქალაქებში ეს დინამიკაც ძალიან შესამჩნევია. ანუ პროფესიონალური მენეჯერები აკეთებენ ბინის მენეჯმენტს უკეთესად, ვიდრე ამას აკეთებენ ჩვეულებრივი ადამიანები, იმიტომ რომ ამას სჭირდება ბევრი დრო, დასუფთავება და 1000 გვარი მომსახურება და ანუ ამას უკეთესად აკეთებს რაღაც თუნდაც სააგენტო იყოს თუ მსხვილი მფლობელი ამ ბინის. ანუ ამ მაჩვენებელში სიტყვაზე აი ესეთი მსხვილი მფლობელების წილით, ბაზრის წილით, ანუ თბილისში არის 46%. ამ მაჩვენებლითაც ჩამოგჩებით ევროპულ ქალაქებს 46%, 60%-ის წინააღმდეგ და ვფიქრობთ, ველოდებით უბრალოდ, რომ ანუ ეს ამ ტენდენციით, ამ მიმართულებით უფრო განვითარდება ბაზარი, ანუ ეს მსხვილი მოთამაშეები უფრო გაჩნდებიან და უფრო რაღაც სააგენტოებს ან რაღაც სექტორ თუმცა Airbnb-ზე მაინც დარჩება სივრცე ინდივიდუალური გამქირავებისთვის სპეციალურად ერთ ბინას აქირავენ. სხვა ბათუმის ნაწილიც იყო, ხო, შეფასება? არა, ბათუმის ნაწილი ჯერჯერობით ცალკე რეპორტი გვაქვს, ცალკე გამოვიყენოთ, მაგრამ ნუ ბათუმიც მნიშვნელოვანი ბაზარია, თუმცა ანუ თბილისთან შედარებით ბევრად მცირე და ბევრად ნაკლებად განვითარებული. ანუ დატვირთულობის კუთხითაც, ფასების კუთხითაც, შემოსავლების კუთხითაც ბევრად ნაკლებად ვიდრე თბილისი. თუმცა ამაზე დეტალურადაც შემოგთავაზებთ ცოტა ხანში. საშუალო შემოსავალი ალბათ უბნების მიხედვით განსხვავდება, მაგრამ აი მაინც რამდენი არის ერთი ბინის მფლობელისათვის, იმიტომ რომ ესეც საალსახად საინტერესო ბიზნეს მოდელი შეიძლება იყოს, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში მათ შორის იმ ინფორმაციას დავყნობთ, რომელიც თქვა ჩვენს გარშემო შეიძლება არსებობდეს, ხშირად მსმენია და გაუკეთებიათ ადამიანებს ისე რომ იქიდან გამომდინარე რომ აქვთ მოლოდინი რომ დატვირთულობა იქნება, სესხით აკეთებენ ამ ბინებს, ან უცვლიან დიზაინს, ან არსებულ ბინას არემონტებენ იმისათვის რომ უფრო მისაღები იყოს Airbnb-ის მომხმარებისთვის. აი ეს მოდელი რამდენად შეიძლება წარმატებულად მივიჩნიოთ იმ შემოსავლებიდან გამომდინარე, რომელიც საშუალოდ ერთ ბინას შეუძლია მოუტანოს მფლობელს. ანუ ზუსტად მაგ ძალიან მნიშვნელოვანი მომენტს შევეხეთ. ეხლა ანუ თბილისში ანუ ბინების რუკას რო შევხედოთ, არის ძალიან გაფანტული. ანუ არის როგორც თბილისში, ისევე დიდუბეში, სამგორშიც, ნუცუბიძეზეც და ასე შემდეგ. ანუ რეალურად ანუ ეს ჭარბი მიწოდება არის სწორედ ამის დამსახურება. ყველაზე კარგად Airbnb მუშაობს ძველი თბილისსა და მის შემოგარენში. სოლოლაკი, ვერა, ჩუღურეთი თუნდაც, ანუ ამ რაიონებში შემოსავალი ბინის მფლობელებს აქვთ ბევრად მაღალი, ვიდრე სხვა ასე ვთქვათ იგივე ზომის და იგივე ხარისხის ბინებზე სხვა რაიონებში. ანუ ამას ველოდებით, რომ ანუ მომავალში ეს ჭარბი მიწოდება, რაც ვახსენე, ძირითადად ანუ ნელ-ნელა ბაზარი დაიცლება ისეთი ბინებისგან, რომელიც კარგ შემოსავალს აკეთებენ Airbnb-ის მეშვეობით და კონცენტრირებული გახდება ბაზარი ძველ თბილისსა და მის შემოგარენში. რაც შეეხება შემოსავლებს, ანუ აქაც ანუ ძალიან გაფანტულია ბაზარი, ანუ საუკეთესო 10%, ანუ საუკეთესო 10% ვინც ბაზარზე მუშაობს, საშუალოდ აი დღეში საშუალო ფასი აქვთ 100%, $100 უფრო სწორად და ანუ სარგებლობენ საშუალო წლიური 90%-ზე მაღალი დატვირთულობით, რაც ხვდებით რომ ძალიან მაღალ შემოსავლებზეა საუბარი, ბევრად მაღალზე, ვიდრე გრძელვადიანი გაქირავებით შეძლებდნენ ეს ადამიანები მიიღოთ. თუმცა ანუ ბაზრის აი საშუალო მოთამაშეებს, აი ჩვეულებრივ მოთამაშეებს ვერც ასეთი მაღალი ფასით დაიკვეხნიან, ანუ საშუალოდ სადღაც $30-35 ფარგლებში მერყეობს ფასი, გააჩნია სეზონს და დატვირთულობაც სადღაც 50-60%-ის ფარგლებში მერყეობს ასეთი საკუთრებების და ასეთი ბინების. შესაბამისად, ანუ ძალიან დიდია სხვაობა საუკეთესო და მომუშავე ასე რომ ვთქვათ ობიექტებს და რაღაც ბაზრის ჩვეულებრივ მოთამაშეებს შორის. იქამდე ვიდრე ამ საუკეთესო თქვათ რაოდენობამდე მივა ბაზარი დათვლილი გაქვთ თუ არა, რამდენი აკაუნთი გაუქმდა Airbnb-ზე, აი ამ ნაწილში ტენდენცია დაახლოებით რას გვიჩვენებს? ჯერჯერობით ანუ დინამიკა და აკაუნთების გაუქმების არ არის, პირიქით, ანუ ჯერჯერობით ისევ ზრდას ვხედავთ, ანუ როგორც თქვით 2018 წელს ანუ ისევ ზრდის დინამიკა იყო, ანუ ეს არის ჩვენი მოლოდინი მომავლის შესახებ, რომ ანუ უბრალოდ ეს ჭარბი მიწოდება ნელ-ნელა შემცირდება, თუმცა როდის დაიწყება და როდის იგრძნობს ბაზარი ამას, რომ ესე უნდა მოხდეს, ნუ კითხვის ნიშანი, ჩვენ ველოდებით რომ ეს საკმაოდ მალე მოხდება, იმიტომ რომ როცა
ატყობს უძრავი ქონების მფლობელი, რომ ანუ ვერ შოულობს საკმარის შემოსავალს Airbnb-ის მეშვეობით, ნელ-ნელა დატოვებს ბაზარს და ანუ ნახავს, რომ დიდი, ასე რომ ვთქვათ, კონტრიბუცია ჭირდება ამ ბიზნესს, ასე რომ ვთქვათ. კი ბატონო, გაქირავების ნაწილში თქვა და განცხადების ნაწილში მოლოდინი ბუნებრივი იყოს, რომ იქ რაღაც შემცირდება ბუნებრივად, იმიტომ რომ ჭარბია მიწოდება. რაც შეეხება შემოსავლებს ამ კუთხით კვლევაში თუ არის გაანგარიშებული რა მოლოდინები 2019 რიცხვში და გრძელვადიან ან საშუალოვადიან პერსპექტივაში. ანუ ზოგადად ამ კუთხითაც, ანუ შემოსავლების და ფასების თვალსაზრისითაც, ანუ ისევ ჩამორჩებით ევროპულ ქალაქებს, ანუ თბილისში ორჯერ ნაკლებია ფასი ვიდრე პრაღაში, ბუდაპეშტში და ასე შემდეგ და შემოსავლების თვალსაზრისითაც იგივე დინამიკა აცხადია, ანუ ბევრად ჩამორჩება თბილისის საშუალო თვიური შემოსავლით ამ ქალაქებს. ანუ იქიდან გამომდინარე, რომ ველოდებით რომ ანუ ბაზარზე მიწოდება ცოტათი შემცირდება და მოთხოვნა ძალიან მზარდია რეალურად, ტურიზმი იზრდება, ტურისტების რაოდენობაზე ძალიან პოზიტიური მოლოდინები გვაქვს ჩვენთან გალდეტაგარდში და ვფიქრობთ, რომ შესაბამისად ფასების და შემოსავლების ბაზარზე გაიზრდება ცოტა ხანში. ანუ ეს შეიძლება ძალიან სწრაფად არ მოხდეს, მაგრამ ველოდებით რომ ეს ზრდა იქნება აუცილებლად იმის ხარჯზე, რომ მიწოდება ერთის ცოტათი შენელდება და მეორეს მხრივ მოთხოვნა იქნება ძალიან ძლიერი და მზარდი. აი ეს არ არის პირდაპირ ალბათ ამ კვლევის ნაწილი, მაგრამ ალბათ ესეც საინტერესო იქნებოდა. რამდენად იქონია გავლენა მათ შორის Airbnb-ზე ვინების განთავსების რაოდენობის ზრდა, სასტუმროების ფასების ნაწილზე და რამდენად ახდენს სასტუმროების ფასები Airbnb-ზე გასაქირავებელი ბინების ფასებზე გავლენას? კი ბატონო, ძალიან ხშირად არის ხოლმე კითხვა, რომ რამდენად შედის კონკურენციაში სასტუმროების ბიზნესთან. ანუ Airbnb რო წარმატებული ბიზნესია და უკვე მოქმედი, ანუ ამას თვალი უნდა გავუსწოროთ, ანუ ცალსახად სასტუმროების რაღაც შემავსებელი და კონკურენტი ნაწილობრივ არის Airbnb თბილისშიც და ყველა სხვა ქალაქშიც. ჩვენ ზოგადად თბილისში ჯერჯერობით ვუყურებთ, რომ Airbnb არის უფრო შემავსებელი სასტუმროების ბიზნესის ვიდრე შემცვლელი. ჩვენი შეფასებით იკავებს ბაზრის დაახლოებით 11%-იან წილს და ნუ მომავალში მოლოდინი გვაქვს, რომ სადღაც 20%-ამდე შემდეგი 4-5 წლის განმავლობაში სხვადასხვა კატეგორია და დის. კი, ანუ სხვადასხვა კატეგორია და ფასებშიც ანუ ძალიან ანუ ჩვენ არ ვფიქრობთ, რომ სიტყვაზე აი რაღაც ძალიან დიდი გავლენა ქონდა ამ სასტუმროების ფასებზე. არა, მით უმეტეს ანუ მაღალი კლასის სასტუმროებზე ანუ არ ქონია ამას ნამდვილად გავლენა. უფრო შეიძლება ბიუჯეტურ ეკონომ კლასის სეგმენტში იყო ეს რაღაც ცვლილებები, იმიტომ რომ ყველაზე დიდ კონკურენციას მაინც უფრო ამ ბიუჯეტური ეკონომ კლასის სეგმენტს უწევს Airbnb და ნუ აქ ძალიან საინტერესო რაღაც მინდა აღვნიშნო, აქაც ვეცდები რომ შევადარო Airbnb თბილისის ევროპულ ქალაქებს. ანუ მაგალითად ევროპულ ქალაქებში Airbnb-ის ბაზრის წილი მთლიანთან მიმართებაში არის სადღაც 15%, ანუ პარიზი, ამსტერდამი, პრაღა, ბუდაპეშტი, ხო? მაგრამ ანუ გამოსაყოფია ერთი მომენტი, ანუ ამ ქალაქებში არის საკმაოდ მკაცრი რეგულაციები Airbnb-ის ბინებზე. სხვადასხვა მიზეზების გამო და ანუ ესეთი სურათს ვიღებთ, რომ რეგულირებულ ქალაქებში ბაზრის წილია 15%, თბილისში ჯერჯერობით, სადაც რეგულაცია არ არსებობს, არის 11%. ამიტომ ველოდებით, რომ ზრდის პოტენციალი ჯერ კიდევ არის და ამიტომ ვფიქრობთ, რომ ბაზარი გაიზრდება და ნუ დაახლოებით 20%-ის ფარგლებში ველოდებით 2020 წლის შემდეგ 4-5 წლის განმავლობაში. ხო, თან გარკვეული შეღავათებიც არის გამქირავებლების, თუმცა მაღალ შემოსავლიან სეგმენტს ალბათ არ შეეხება, ვინც ესე 90% დატვირთულობა აქვს ბინის. მადლობა გარასიმაჩი მომზანებისთვის, საინტერესო კვლევისთვის და დეტალურად აინტერესებს ანგარიში, რომელიც გალტენტაგარტმა მოამზადა, მათვე გვერდზე შეგიძლიათ ნახოთ, საკმაოდ საინტერესო მიგრებები არის და განსაკუთრებით საინტერესო იქნება დარძნებული მათთვის, ვინც ამ ბიზნესში უკვე ჩაერთო, ან მომავალში გეგმავს იმისათვის, რომ უკეთესად დაგეგმოს ბიზნესი და განავითაროს ის იმისათვის, რომ მეტი შემოსავალი მიიღოს. მადლობა გალტენტაგარტს ტრადიციულ პროფესიონალურ კვლევისათვის და საინტერესო მიგრებებისათვის. კახა სამყურაშვილის მაფაზეთის და ეგრეთ წოდებული სამფოთაშორის. ამაზე ვისაუბრეთ გადაცემის დასაწყისში პექას ხოთაშორის. გალტენტაგარტის უფროს ანალიტიკოს მას მისვლოდით საქმე ანალიტიკის ეთერში.